Kimşi dobisa, türpaso mesrek laselibo. Vakdelibt, cikls, kavgatilibisas, mesrek lasel tatvis, çünkü trevandeli tema, Georgievskis traktati da, misi şedegebi. Çoda şoridan rom da uyuzgut. Çünkü ve cene kavgatilibşi vaksine, tramdgomari oba iko metramete saukunis, samut samozdaatiyan tilibşi sakartveloşi. Magram nel-nela mogvarda urtiertoba Osmanlettan. Daiçqo shidareuloba Iranshi. Morige jaris dakhmarebit gvaxsos rom aghikveta titkmis aghikveta legianoba. Ereklim daimorchila Ganjisa da Erevnis sakhanoebi da ganakhda gzebis urtiertobis gzebis tsieba Evropastan. Venetsiyastan, Avustriyastan da Saprangettan. Tumsa, am periodchi ve Rusetis saimperatoro Karma kulav gadaçqvita gaiakhlebina, ganeakhlebina urtiertoba Kavkasiashi da amokmeda qvela tavisi zala. Ra zala iqves? Amokmeda Erekles konkurentebi da amokmeda chveni mezobeli sakhanoebi. Cina gavgatilzec gitkharit rom 1770 cels zalyan utsnauri biografiis avantyuristi katsi Totlebeni gamuagzavnes Rusetis jarebis sardlat sakartveloshi romelmats tavi sheirtsqina tavisi sakcieli da ukan ekna gazveuli momdevno tselebshi İseu da itzkes ziyeba kartvelebma Rusetis mimartulebi da 1772 cels Anton Katalikosi da Levan Batonishvili elçoba moiçqo Rusetshi. Da 1782 cels Ereklem ofitsialurat itkhova mfarveloba. Me akhla minda khazgasma gavaketo rom ar utkhovia Erekles arts kveshevdomo da ba kveshevdomoba da mitumetes arts Karkakhetis samepos Rusetis shemadganobashi shesvla. Akhla me minda tken aseti davaleba mogtset am shesaval naziltan dagavshirebit. Rom shevadginot diagrama Karkakhetis samepos zarmatebebi da saptkhebi 18 saukunis 70-ian tslebshi. Shemdeg davasabutot iqo tu ara Rusetis sando partneri da რას ურჩევდი ერეკლე მეფეს ტრაქტატის დადებამდე. აი ასე მიიწურა 1782 წელი და საბოლოოდ 1783 წლის ზაფხულში გიორგიევსკში ჩრდილოეთ კავკასიის ციხესიმაგრეში დაიდო ხელშეკრულება Karlkakhetis samefosa da Rusetis imperias şoris. Mekhla rasakpirvelia suruli tekstis tsakitkhvas ver movasrebs da ver smovakherkhep am traktatisa, magram minda gitkhrat chamogitvalot is siketheebi rats am purtslebze ezera. Iqo sul 13 mukhli da 4 saidumlo shetankhmeba. Pirveli Karlkakhetis samefo tavisi memkvidreebis მეფე უბრალოდ მემკვიდრეების სახელით აცხადებდა რომ უარყოფდა ირანისა და ოსმალეთის სადმე ყოველგვარ დამოკიდებულებას და ხარს დაუჭერდა რუსეთის საიმპერატორო ტახტს. მეორე მუხლით ეკატერინე მეორე პირობასდებდა რომ ყოველთვის მზრუნველობას და მფარველობას გამოიჩენდა ერეკლეს მიმართ. მესამეში აღნიშნული იყო რომ ქართლკახეთის სამეფოს ტახტზე ასული ნებისმიერი მომდევნო მეფე მხარს დაუჭერდა რუსეთის იმპერატორი და გამოუგზავნიდა სამეფო ნიშნებს. მეოთხე მუხლში ნათქვა მიიღო რომ ქართლკახეთის მეფე სხვა სახელმწიფოებთან დამოკიდებულებაში ყოველგვარ შეთანხმებას აწარმოებდა რუსეთის კართან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა საიდუმლო მუხლები, რომელიც პირობის მიხედვით არ უნდა გამოქვეყნებულიყო. აი რა ეწერა ამ საიდუმლო მუხლებში. Რომ რომ
აღნიშნული იყო რომ ერეკლე სოლომონი მერთა მეფესთან თანხმობით სრულ თანხმობაში იქნებოდა რუსეთის იმპერატორთან და უშუამავლებდა მას მომდევნო ყველა საკითხში. Რომ ორი ქვეითი რუსული ბატალიონი უნდა გამოეგზავნათ რუსებს 4 ზარბაზნით და ომის შემთხვევაში სხვა ჯარის სხვა ნაწილებითაც უნდა დახმარებოდა საქართველოს. Და აუცილებლად შეუწყობდა ხელს რუსეთი ქართლკახეთს სხვა მისცამი დაქვემდებარებული ტერიტორიების გამორჩილებაში. Ერთადერთი სიკეთე, ესეც შესაძლებელია ბრჭყალებში, შესაძლებელია იყო ის, რომ ქართლკახეთის მეფე ერეკლე, აი ესეთ ტიტულატურას იძენდა. მეფე ქართლისა, მეფე კახეთისა, მემკვიდრე მფლობელი სამცხესა ათაბაგოსი, მთავარი ყაზახისა, მთავარი ბორჩალოსი, მთავარი შამშადილისა, მთავარი კაკისა, მთავარი შამახიისა და მთავარი შირვანისა, მფლობელი და მბრძანებელი განჯისა და ერევნისა. ფაქტობრივად ჩამოთვლილი არის დიდი სახელმწიფოს ტერიტორია, რომელსაც აძლევდა იმპერატორი ეკატერინე მეორე ერეკლეს. ეს ახლა ალბათ თქვენ გაგახსენებთ ამ ტიტულატურის ჩამოთვლისას გაგახსენდებოდათ ძალიან ცნობილი დავით აღმაშენებლისა და თამარის ტიტულატურაც, რა თქმა უნდა, მაგრამ მეფე აფხაზთა რანთა გახდა და შირვანშა და შაჰენშა და ასე შემდეგ, მაგრამ საუბედუროდ ეს მსგავსება მხოლოდ ფორმალურია, განსხვავება კი საკმარისზე გაცილებით მეტი იყო. ახლა რა მივიღეთ ჩვენ სინამდვილეში? მივიღეთ ეს ტიტულატურა და მივიღეთ შემდეგი. რეალურად რა მივიღეთ? მივიღეთ 1795 წელს ომარ ხანის გამანადგურებელი ლაშქრობა, რომელმაც უზარმაზარი მატერიალური და ადამიანური რესურსები შეიწირა. შემდეგ მივიღეთ 1795 წელს კრწანისის ომი, რომელზედაც საუბარს არ განვაგრძობ, იმიტომ რომ ყველასთვის ცნობილია თუ როგორი გამანადგურებელი იყო და თბილისს რა დაემართა და ერეკლეს კინაღამ შეიწირა ამ ბრძოლამ. 1800 წელს ამას მოყვა იმპერატორ პავლე პირველის მანიფესტი, რომელმაც უკვე ქართლკახეთის სამეფოს გაუქმება დაანონსა. უბრალოდ მან გამოაცხადა, მაგრამ ვეღარ მოასწრო, რადგან შეთქმულების ხელით მოკლულ იქნა. სამაგიეროდ ძალიან კარგად დაადასტურა ეს ყველაფერი 1801 წელს მისმა მემკვიდრემ ალექსანდრე პირველმა. რა თქმა უნდა, მოსახლეობა ქართლკახეთის ამას ვერ შეეგუებოდა და მაშინვე უკვე, აი 1802 წელს გაუქმებიდან თითქმის წელიწადიც არ იყო გასული, რომ ამას მოყვა დიდი აჯანყება კახეთში, შემდეგ დიდი აჯანყება მთიულეთში, შემდეგ ბევრი სხვა აჯანყება კახეთშიც და სხვა კუთხეებშიც. 1810 წელს ამას მოყვა იმერეთის სამეფოს გაუქმება და 1811 წელს მოგეხსენებათ, რომ მრავალსაუკუნოვანი ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმება. შეუერთეს რუსეთის სინოდალურ კანტორას, აი ეს ჩვენი ქართული ეკლესია. იყო დრო, როდესაც გიორგიევსკის ტრაქტატს, როგორც მნიშვნელოვან და აუცილებელ მოვლენას აფასებდნენ. ახლა მე მინდა წაგიკითხოთ ჩვენი ქართველი ცნობილი ისტორიკოსის ივანე ჯავახიშვილის დახასიათება ამ ტრაქტატის მნიშვნელობისა. 1793 წლის ხელშეკრულების წყალობით საქართველო გაძლიერების და გარეშე მტრებისგან უზრუნველყოფის მაგიერს სამი მხრით მტრებით შემორტყმული აღმოჩნდა და განუწყვეტლივ საომარ წყობილებაში მდგომარეობაში იმყოფებოდა. და კიდევ ერთი 1793 წლის ხელშეკრულება საქართველოსთვის სარგებლობა არ მოუტანია რა, ზიანი კი აუარებელი. პოლიტიკური მდგომარეობა გაუმჯობესების მაგიერ საშინლად გაუარეს და ხმამ ამ ხელშეკრულებასა და რუსეთის სახელმწიფოს მფარველობას დიდი ჰქონდა
საქმეთ კი ძალიან მცირედი იყო ის დახმარება, რომელიც რუსეთის მხრივ საქართველოს აღმოეჩინა. აი ასე აფასებს დიდი ივანე ჯავახიშვილი ამ ტრაქტატს. ახლა მინდა ხაზი გაუსვა ერთ ამბავს. 1975 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტზე საქართველოს ისტორიაში მიმდინარეობდა ლექცია, ერთი ძალიან კეთილშობილი ლექტორი კითხულობდა. თემა ეხებოდა ოსმალეთ-ირანის კავკასიურ ომებს და ამ ომებში საქართველოს მდგომარეობას. შეგახსენებთ, ეს 1975 წელია, როდესაც ჯერ არ არის მომხდარი არც დედაენისთან დაკავშირებული მიტინგები, არც 9 აპრილი, სტუდენტთა იმთაობას 1956 წლის მარტი აღარ ახსოვდა და ამ დროს ამ ლექტორმა ასეთი ფრაზა ბრძანა, როდესაც შეაჯამა ეს ომები და მისი გამანადგურებელი მნიშვნელობა საქართველოსთვის. ღმერთმა დაწყევლოს ერთი დამპყრობელიც და მეორეცო. და შემდეგ დაამატა მესამეცო. მაშინ ალბათ ბევრმა ჩემმა თანაკურსელმა ყურადღებაც არ მიაქცია ან ვერ მიხვდა, თუ ვინ იგულისხმა ჩვენმა პატივცემულმა ლექტორმა მესამეში. თქვენ ალბათ ამის გამოცნობა არ გაგიჭირდებათ. კიდევ 1983 წელს ხვდებით, რომ 200 წლისთავის ზეიმისთვის ემზადებოდა საქართველო გიორგიევსკის ტრაქტატისა. საზეიმო ბევრი არაფერი ჰქონდა, მაგრამ საბჭოთა წყობილება თავის დროს ატარებდა და ამასთან დაკავშირებით შეიქმნა მხატვრული ფილმი წიგნი ფიცისა. რასაც პირველია, რუსეთის როლი, ქართლახეთის როლი შეფასებული იყო ისე, როგორც საბჭოთა ისტორიოგრაფია აფასებდა ამას და მხოლოდ ერთმა, რამდენადაც შეიძლება მოგეჩვენოთ უცნაურად, ერთმა ადამიანმა, ჩვენთვის ცნობილმა ქართველმა კომპოზიტორმა ბიძინა კვერნაძემ თქვა თურმე, რომ მოდი ფილმს შეუცვალოთ სათაური და წიგნი ფიცისა კი არ დავარქვათ, ფიცი მწამს, ბოლო მაკვირვებსო, ასეთი სათაური გავაკეთეთო. აი ასე იქცა ეს ფაქტობრივად მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი დოკუმენტი ფარატინა ქაღალდად. 2020 წელს ერეკლე მეორე 300 წლის ხდება. იგი 1780 წელს დაიბადა. ჩვენ ისტორიკოსებმა, კოლეგებმა, პედაგოგებმა გადაწყვეტილება მივიღეთ სექტემბერში, რომ წელს მაისში აგვენიშნა სასწავლო სამეცნიერო კონფერენციებით, სხვადასხვა ღონისძიებებით ეს მნიშვნელოვანი თარიღი, სადაც ყველას მოგეცემოდა თქვენ ამ ეპოქაზე თქვენი საკუთარი აზრის გამოთქმის საშუალება და უფლება რასაკვირველია. Ну, მოგეხსენებათ, რომ ახლა ამას ჩვენ მაისში ვერ მოახერხებთ, თუმცა მოემზადეთ, იმუშავეთ სექტემბრისათვის ან ოქტომბრისათვის ამას აუცილებლად განვახორციელებთ. იცოდეთ, რომ თქვენი მოსაზრებები და დასკვნები ჩვენთვის არის მეტად აუცილებელი. ახლა კიდევ რამდენიმე დავალებას მოგცემთ. ეს არის 4, 5 და 6 დავალებები. რამ განაპირობა ერეკლე მეორეს გადაწყვეტილება მფარველობა ეთხოვა რუსეთისთვის? რუსეთის მფარველობაში შესვლა რომელ სფეროებში ზღუდავდა ქართლახეთის სამეფოს სუვერენიტეტს და ჩამოწერე ერეკლე მეორეს ტერიტორიული პრეტენზიები მეზობელ სახელმწიფოთა მიმართ, აი წეღან აღნიშნული ტიტულატურის შესაბამისად. ამით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დამთავრდა. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.